უკვე თვეზე მეტი გავიდა, რაც ჯენიფერს დედა გარდაეცვალა. დრო მართლაც ყველაფრის მკურნალია, ფიქრობდა გოგონა. მართალია ის ყოველდღე ტიროდა, მაგრამ თავს შედარებით უკეთ გრძნობდა. უფრო მეტად მხოლოდ უილი, მისი შვილი ანაღვლებდა. ის ვერ ივიწყებდა ბებოს, მიდიოდა მის სავარძელთან და ხშირად ესაუბრებოდა. ჯენიფერმა უკვე სცადა აეხსნა მისთვის, რომ ბებო აღარ იყო. მაგრამ ბიჭუნას არაფრის გაგონება არ უნდოდა. ის ამბობდა, რომ ბებო ისევ სავარძელში იჯდა და მზად იყო მისთვის მორიგი ისტორია ეამბო. ჯენიფერმა რამდენჯერმე დაურეკა მათი ოჯახის ფსიქოლოგს, მაგრამ მისტერ სტენლი ამბობდა, რომ ამაში არაფერია უცნაური. ბავშვები სიკვდილს სხვანაირად აღიქვამენ, დროთა განმავლობაში ის შეეგუება და მიხვდება ყველაფერს.